მოგესალმებით მეგობრებო. აი დაიგეგმა კიდევ ერთი გასვლა. ამჯერად მონადირეთა ლეგიონთან ერთად არის ასეთი ჯგუფი მონადირეების, ჯგუფი კი არა, ერთი დიდი ოჯახია, რომელშიც საბედნიეროდ მეც ვარ და მონადირეთა ლეგიონთან ერთად ჩვენი კლუბის წევრები ვაპირებთ ერთობლივ გასვლას. ძალიან საინტერესო გასვლა იქნება, დავიწყებთ ჯომარდობით ფშავში, არაგვზე, შემდეგ გავაგრძელებთ ოფროუდით და მერე როგორც მონადირეებს, ისე ოფროუდერებს, როგორც გჩვევია მეორე სერიაში ტაშფანდური და ჩქარიტაში, როგორც იტყვიან. აბუს უნდა გაუვარო ეხლა და მივეშურებით შეკრების ადგილზე. დანარჩენს მოგვიანებით შემოგთავაზებთ ყველაფერს. აგე მოვედით ჩვენ ძმასთან, ჩვენი მამა მარჩენალთან, ბატონ დავით ვერულავასთან. გამარჯობათ ბატონო დავით. სიეს. როგორ ბრძანდებით? ხარტო, ხარტო ვარ დღეს. ეთევანი? ვერ არის ჭაკათ იყო ცოტა. აი რა ჭირთ ამ ცალებს. აი გავქნათ. მეც მასეთ პირობებში მიწევს. შენც ეგრე ხარ. ეს რა არის ბატონო დავით? ეს არის სამფეხი. ყაზანი. ეგრეც ვიცოდი. გასწავლა ინშალლა. <laughs> დავით საყვარელი ილეთს აკეთებს. ერთხელ იქნება მოვიტეხავდე რაღაცას და მერე აღარ გეყოლები რომ გვერდშიო, ხო? დიეთო კუთხეშიო. და გაწყდებით მშივრები. დავით ახლა შეკრების ადგილზე რომ ეშო დაგვხდეს. რას იკისი? ვინა ბიჭო? ვინა? ეგ რო დაგვხდეს აქ, ა? აი აკვი ჩაივარ, ჩამოდივარ მანქანიდან ძმაო, აღარ მოვდივარ და თან ფეხით წავალ სახლში რა. აღმაშენებლის ხევიდან ტაშკენტზე. აღმაშენებლის ხევიდან ტაშკენტზე ავალ ფეხით. ეგ რო მოხდეს სასწაული და რო დაგვხდეს. აი მივალთ ახლა და რო გაგვიშლოს ახლა რას ვიცინებ. აი მოვედით ბაბუსთან. ვაიმე რა მხელა მანქანაა ჩემი აქ რა მოვა. მოიტა ხელი. ვაიმე. გადავრევ თქვენ მე. ბაბუ როგორ ხარ ბაბუ? რავი ჯომარდობის ხაზზე თუ ეგრე არის ჯომარ ვაფშე რა კიტრია არ ვიცი. ხო არა ვიბრალეთ მაგრამ. სად მივდივართ არ ვიცი, ხო? წავ ნიკოლასთან ხო წავიდეთ და მოკლედ გეგმა ეგ არის რა ქვემოთ ბაზაზე მანქანებს გავაჩერებთ, მერე ზემოთ ავალთ. 7-8 კილომეტრის ზემოთ ავალთ. იქიდან როგორც გვითხრეს ინსტრუქტორი თითო ნავზე თითო ინსტრუქტორი გვეყოლება და წამოვალთ იქიდან. სურვაცურით იმენია კარგად იქ გამოვა ყველაფერი. იმედია ნავებით ჩამოვალთ და კლაურით არა რა. ხო და მერე იქ არის რაღაც ზიპლაინები და რაღაცები, ვისაც გასწავთობი რაღაც თემები აქვს, ის ფრენბურთის მოედნები და რაღაცები არის და მერე იწყება უკვე ჩვენი მეორე განყოფილება შარახევის ისა რა, რა ქვია მაგას შეუბეროთ ოფროუდი რაღაცა. ოფსე შეუბეროთ მერე, ხო და შუაში კიდე ბაზაზე ბიჭები გველოდებიან და მერე დავჯდებით და მესამე განყოფილებაც გვექნება. ხო, ყველაზე საინტერესო. ხო, მეც ეგრე მგონია ყველაზე საინტერესო ეგ არის. აუ, გუშინ რა კაი საქმე გავაკეთეთ, ბაბუ 12-ში კაი საქმე გაკეთება და ირმები გაიშვებიან, ბაბუ, ირმები გაიშვებიან. აბა 22. იქ ჩვენთან შარახევში? არა, ჩვენთან არა კაცო. აბა? აი ალგეთში ეხა შემოვღობეთ 300 ჰექტარზე მეტი არის შემოღობილი თავისი სეტკები და თავისი სიგნალიზაციები და კამერები და რაღაცები და სანაშენი გაკეთდა ბაბუ და აი კეთილშობილი კავკასიური ირმები გაიშვებიან ბაბუ მანდა. მხოლოდ კეთილშობილები. ხო? სულ მაინტერესებდა არა კეთილშობილებიც ახალთ მაგათ ის კახელები რო რა არის ეს კეთილშობილი ირემი მართლა არ ვიცი. ბიჭო, შენ იმას ვიცავ რა, აი მართლა ვფიქრობ რა, აი ხო არის კახური ვარიანტები რო არის რა, რომ ესაო ორხელა გიორგა ქვიაო და რატო ქვია ორხელაო და ცალხელაც ყავს, მაგრამ იმას ვერ უმეტავენ და ეგრე არის კეთილშობილი ირემი და არა კეთილშობილებიც არიან მაგათ დედა. ნაბოზარი ირემი მაინტერესებს როგორია. ღმერთო შენი სახელი. ირემი. კარგია. გაგიჩნდება ეგეთი კითხვა რა. ეს მონადირეები დიდი უცნაური ხალხია, ხო იცი რა. მართლა ხო, რატო აბა? ბიჭო, ნადირობის სეზონი რო არ არის, ხედავ რეებს იგონებენ. ხო, ჯომარდობაო ესა. ეხა მე ვეღარ ვეწერები მონადირეებს, ერთი წელი არ მინადირია და აგვისტოდან ჩავეწერები. წელს გამოვასრულოთ ბაბუ ამბები, ხო? იმიტომ რომ ბევრი კარგი რაღაცები გვაქვს დაგეგმილი თავის საზღვარგარეთები და რაღაცეები. კი. ჟანგებს მოვაშორებ თოფებს და ეგ არის. ცოტა დამიჟანგე და მაგრამ არა, ისა დავზეთავ და გავასწავლე. წავედით შეკრების ადგილზე. გადავრჩი. გადარჩი ჯერ რაც საკლია 12 წუთი და შანსი არ არის, ფეშაკი არა. რატო ჩვენ მოვედით, მე მგონი ბევრი. არავინ არ არის. რაღაცა ვრანგლერი დგას. მოვიდნენ. უფრო სწორად ჩვენ მოვედით. ვერ გავზარდე. მოვიდა. რეჟო მარტო შენ არ დაგიგვიანია, ნუ ნერვიულობს. აი მოდის რა ჩაგეხუტოს ახლა. ვერ გავზარდე. დიახ. აბა როგორ ხარ? კარგად, თქვენ? არა მიშავს. ძალიან მიხარია რომ ადრე ავდექი. არ როგორ მინდოდა წარმოიდგინეთ. ზოგადად ვინც არ იცის, იცოდეთ რომ რაც დავმეგობრდით, მე სულ შემოსწრებულებში ვარ რა. და დღეს 8 საათიდან ფეხზე ვარ, ყველაფერი მოვაბილიზე, ჩიფსები საბარგულშია და მივდივართ. კი, რა თქმა უნდა, მე ხო ჩიფსებით გამარაგებთ. და მივდივართ ჯერ ფშავში. იქ უნდა ვიჯომარდოთ. ნუ არ ვიცი ახლა ბეჟო რას გაქაჩავს, არ ვიცი, იმიტომ რომ ძალიან ნერვიულობს და ეშინია. ხო რა. ხო. ემჩნევა, ხო? კი. ცოტა ცახცახები აქვს და ფეხს ათამაშებს ძალიან ხშირად. და მერე მინი ოფზე გავდივართ და მერე უკვე რა თქმა უნდა უნდა ვჭამოთ. ჭამა ყველაზე მეტად მიხარია ტაშფანდური. და ბეჟომ უნდა მამღეროს. მაგაში როგორც ყოველთვის. დაკა დოლი გაწი აკარდიონი. გაწი აკარდიონი? დაკა დოლი გაწი აკარდიონი. დაკა დოლი გვეწყება და გაწი აკარდიონი. ვსო. ნახვამდის. ორი წუთი გვინდა. ფიქალს ვიყიდი, ქაბაბს ვიყიდი, კოპას ვიყიდი. შენ გენაცვა. ნაყიდი აქვს ბიჭებს. შენ გენაცვალე. გვაქვს, არაყს ვიყიდი. შენ გენაცვალე. აი და დავრჩები დღეს ესე იგი. დავრჩები მაგ მდენას ამ. ორი გზაზე ძმაო, თოლის მოლი გზაზე. მაინც გაცვიდება, მაგრამ მაინც რა. რა ხდება რა ხდება? ეს მინას. აჰა. მასთან დაკავშირებით ეს ეს პირველი ჩემმა გადასწავლება. დიდი მადლობა. რა გადაგიღე. ვა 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 ვა. და ყველაზე მაგარი საჩუქარი ვერ ულაღა. დანაც რა პატარა მქონია. ეგ ეზოზე ვიცოდი და დანაზეც არის რა. არა მარტო ეს. დიდი მადლობა. ნამდვილად ღირსეულად შეემატება ჩემი დანების კოლექციას. ბიჭო, მაგითი რა უნდა ქნა ე? ამითი? გზაში გეტყვი. შენ ხელი არ გაიჭრა ფრთხილად იყავი. არა, ეგ ძალიან ბასრი დანებია. არა, მართლა გეუბნები, მართლა ბასრი დანებია და ცოტა საფრთხილო. შეინახეთ მაგაზე ზოკია ძმა. ჟან-კლოდ ვან დამ. და სალტოთი გადმოხტი მერე. როგორ ხართ? როგორ ხარ? კარგად, თქვენ როგორ ხართ? არა მიშავს ნელა. იმიტომ რომ პირველ რიგში პროფესორ ხაჩიკიანიც მოვიდა. არა, იმდენი. როგორ ხართ ბეჟო? მე არაპუნქტუალურო გოგოებო. არაპუნქტუალურო კი არა, აქ მოსულმა რო გამახსენდა თევზი, როზმარინი წამოვიღე მეთქი და რაზე მე ვიყარო ეს დროს? არა, როგორც თქვი ტელეფონში, ისე თქვი რაღაც. ნერვიულობს ბავშვი. ასწავლეთ ხო ბავშვას ნერვიულობა ასწავლეთ. კემეცუმი ბეიბი. გავმართლე. აი თუ დავთორი დაგენძრა მერე ფეხს რო ვერ ავწევ. რა ქნა, კიბეს მოგიტანს. ჯერ ამოდიხარ ყოჩაღად რა გინდა. ვა ვა როგორი მაგარი მანქანებია ე. იმით გელოდებითო როგორც კი გადმოუხვევთო ადახტის მხარეს, მისაქციელის მხარეს რა. იქ ვარ გაჩერებულიო. ხო, მაგაზე დიდი ტრაკი აქვს ხო? იმას პატარა აქვს, ამას დიდი ტრაკი აქვს. კამერები დაგვიყენა სადმე თუ რა ხდება ე? შენ რა გაგვიტრაკე შენ ჩემო საქმეა. ამასო პატარა აქო, ამასო დიდი აქო, რა იყო, რა გჭირს? ზოგს რა ბედი აქვს დათუნა რა. ესე იგი შიშით კაცი წინ ვერ უნდა დაუდგეს რა. რაცი არ გეყოთ იქ ლაპარაკი კაცო, გიტარა წამოიღო ვინმე? ჩამოხარ? ხო, ჩამოვალ. პარაშუტი გაქვს? არა, მერე რა ამოვა უკან შიშე. კი მე პატარა ტაბურეტკა რა პატარა ხარ, მე როცა ეს იქნება დაუდგე. გასაშლელი ხო? ავა ხართ ხალხო? კარგად ვართ. გაშვებით? აი მოვიდა, თამამი მოვიდა. ჩართული რა თვალშივე პატარა. არ იციან რომ დაბალი ადამიანია. იპოვეს ერთმანეთი იპოვეს. დათო ნერვიულობს ხო გამესალე? და დათო ძალიან ნერვიულობს. კაცი ეთავისუფლა. უნდა გადავიდე და დათო წინ. მოდი რომ ნერვიულობს. ლევან რას აკეთებ ლევან? როგორ ხარ? მოდი გაკოცო, სწავლობ, მეცადინე. მეცადინე. როგორ ხარ? მაგრად. გამარჯობა. და შემდეგ პატარა. მისმინე. ხო. გავანეიტრალე? კი. მუხრუჭი? მაჩექურია, მოიცადე თმა გაქვს, მოდი აქ, მოდი. всё, ეგ არის. ოთხივე ეგ არის. კი. მერე? მერე კიდე ერთად გადმოდი. სულ ეგ არის? და სულ ბოლოში გადადი. აი ესა უკვე ეს არის დადაბლება. დადაბლება უკვე. დადაბლება? ხო. აი როდის რაში ვარ? მაგალითად ეგ მე მისმინე. აა. აჰა. ასფალტზე არ იხმარო. არც ერთ ვარიანტში. მოკლედ რო გადავალ, კარგად მიარ. ანუ უფრო მარტივად აი. გადართავ რა. всё. უხეშადაც შეგიძლია მოიხმარო. ავა ხართ ხალხო? კარგად, შენ როგორ ხარ? აუ რა ვიცი ყველა. მე ძალიან მაგრად თან აქ ხო იცი? ნახე. ქვემოდან ამოდის სიცხე. როგორია კოლონაში სიარული? ნერვები ჭირდება. უკანა მანქანას უნდა უყურო ყოველთვის. რო არ დაკარგო. აბა წავედით მეგობრებო. წავედით. სანდრა ელოდება პაიჭაძეების ვიდეოს და სად არის? იქნება მალე. დავითაგო ესე. მოვიცალო. დაიდოს ვიდეო. მოვიცალო, აუცილებლად. გავაკეთე ძალიან რო არ მოგხვედრო და რამდენი იქნებითო და ხუთი მანქანა თქო და შეხედეთ 15 მანქანა ვართ. რო კითხო არაფერს არ ჭამს და სულ ჭამს, ხო? ეგრეა. სულ რაღაცას ჭამს, ხო? ხალხო, ბანაკს მოახლოვდებით, მარცხენა მხარეს უნდა შეგხვდეს ეს ბანაკი, საჯომარტო ბანაკი და თქვენც იყავით ყურადღებით, მე ნახევრად გათიშული ვარ. მოვედით საჯომარტო ადგილზე. წავიდა ამბავი, დინაჩკა. შენ ხო აქ ხარ? ვიდრე იქ. მომესცით, აბა მომესცით ყველა. ანუ აქედან ავდივართ სტარტზე, იქ იქნება ინსტრუქტაჟი და მერე ფინიში არის აქ, ანუ ნავებით ჩამოდივართ, მერე უკან. მანქანით გავდივართ. როგორ არ აჯდება კი? მერე ქოდი რა ბუნებრივი იმითი აქვს, კრუგით არის. შენ არ გინდაო ჟილეტი, მე და ვერ ულავას არ გვაძლევენ. აბა გასაღებებს ვიბარებ. ვიბარებ ჯარც. არანაირი პრობლემა არ არის. მაქსიმუმ აი ორთაჭალაში რო ჰესია, იქ მაინც დაგიჭართ. შენ თავისი მეგობარი მქონდეს. არა, ჟინვალის ტბასაცავია მან. აა, ჟინვალი. ჟინვალი გამოგვრჩა. ჩემი შვილის ბრალია. ეხლა ეს აი ამას რო ვაკეთებ მე. მაკიაჟით ვინ არის წამოსული? აბა შემახედეთ ერთი. მაკიაჟით ხარ? არა? გამოჩნდება გადაიღე. აი. არ ვარ მაკიაჟით. რაიმე ნანა აქ იყოლია ეს. ესეც არ, მაკიაჟით ხო არ ხარ? კი, მაგრამ წამაღებულიც მაქვს რა რამე. ვერ მოვასწრებ ჩაკრას ქვას გადაგიღებთ. მერე კი. შენ არ მოდიხარ? აუ, ა მეშინია რა. პირდები კაი ხარისხით გადავიღებ, შენ იყვირე კაი, გადავიღებ. კაი წივილ-კივილები შენზეა ეხა ამ. კაი წივილ-კივილი ჩემზეა. მაგარია. მთელ ქვეყანას ეუბნება რომ არ ჭამს და არ სვამს. შეხედე. მთელი გზა ხო ჭამდა? და შეხედე, ეხა ვისქის უბერავს. დალიე, დალიე. არ დავლია. კაი, ერთ პატარა ყლუპი რა. გამბედაობისა იყო. ჩვენი მეგობრობისა იყოს და ჩვენი ჯომარტობისა. გურამა გერმანელი მასალა გავს. დალე, დალე, კიდე დალე. კაი ვისკია. მოტოციკლეტაზე რო რა არის? ეს გამბედაობისთვის? ხო. ეს გამბედაობისა. აბა მშვიდობით გვევლოს ხალხო, მშვიდობით გვევლოს. მშვიდობით გვეჯომარდოს. სასყოლო რა. აბა ხელი მკივაო, ფეხი მკივაო, ტრაკი მკივაო რა წამოვალ. შენ რა გვქონდა ხელს ჩვენ? იცნობდეთ კახა შაფაკიძე, ბაბუ. მივდივარ? მონადირეთა ლეგიონის ხელმძღვანელი, სული გული, არ ჩამაგოთ, არ დამტოვოთ ხალხს. დამაარსებელი, მამოძრავებელი ძალა. მაქვს პატივი რომ ამ ოჯახის წევრი ვიყო მეც, მონადირეთა ლეგიონის. და ჩვენი ოფროუდ კლუბი 24/7-ზე დღეს ვჯომარდობთ. იპოვეს ბეჟოზე ნახე. ჩაცეს. რაღაც ბავშვი. ჩაცეს ბეჟო იმაში. კამერა არ არის, ლურჯია ეს. ბეჟო, ბეჟო, ეგ ლიფჩიკივით რატო გაცვიო? ლიფჩიკივით რატო გაცვიო? მე ვარ კლაუს ყველას აცვია კიდე. მე ვარ კიდე. 1-0. აუ, მაცადე. მე ფაქტებით მეტყველებ ხოლმე. რაო? ჩალიჩებენ ხო? მე არაფერი არ მithქვია კლინოს ტვავი მაჩ. არაფერს ვაფშე. მაქსიმუმ ამოგაყირავთ ნავით, მეტი არაფერი. მე ამათთან არ ვხუმრობ, გეუბნები ძალიან საშიში ხალხია. როდის რას ჩაავლებ და შეინახავ მუშინ, აქა ვარ. ჩემი წივილი თუ გაიგე? ესე იგი ესა. ნანა შეიწოვეს. კი, ეხა წავიდნენ ესენი და გაგეწიეთ. რაც დააგვიანე. აუ, მთელი ამბები. მოდი ჩაიცი ლიფჩიკი და წადი. არა, არა, რა მინდა. არა. შენ იცი სულ? აა, არა გიცდეს. ჩაიცვი. ო, ეგ არის რა. ფერადი მაიკა უნდა ჩამეცვა, ნინო. ფერადი? ფერადი. აი მეტი ფერადი რა გინდოდა ქალო? ამას შეხედე გეხოცები. ფერადი დააკლდა. ნამკა. არა, აი რას? შენ მაფუჭებ, მე კი არ გაფუჭებ. ან საერთოდ ჩვენი ერთად დაჯდომა არ შეიძლება რა. ხო, რა ვიცი. მიდი. რამდენ საათში შევჭამს თქვენი აზრით? საათში. აი, აბა, ყურადღებით ეხლა რა. მოვიდნენ ეს ორი ადამიანი, ნიჩბები ყველას გიტოვიათ, თვითონ ნიჩაბი დაიკავეთ. ნიჩბები სად არის? ვის არის? სად არის ნიჩბები? აბა ნიჩაბი. ბეჟო, ნიჩაბი, აიღე. ერთ სად არის ნიჩაბი? ჩვენ გუთქვი არ წივიდა. მე ვიღებ და წამოიღე ჩემი ნიჩაბი. მოკლე ინსტრუქტაჟს, რომელიც ძალიან აუცილებელი არის ჯომარდობისთვის. შეიძლება აი აქ დაიწყებ და მე შორტი ჩაიცვე შუაში. სულ არ უნდა დიმა ჩამოქსვესთო. დაფიქსირებულია, დაფიქსირებული. არ ჩავდე შორტი, მე ვიცი რას. რა არის? გადაუღე ერთი მწვერვალი. გადაუღე, გადაუღე. ჩემზე რო გადავა. არ მოკიდო ხელი. ნანკა! ოსტატურად მიდიხარ, ნანკა, მიდი. დაჯერ წესი რა რო დამიჯერე. ბეჟოს უნდა დავუჯ და გვერდზე, კაი? აი აქ უნდა დაჯდე. ნანკა აქეთ, ნანკა. სწორად ვთქვა. კი, კი. ხელი დამიქნიეთ, ხელი. დიმა გამიცინე, დიმა! დიმა მოусვი, დიმა! წავიდა პირველი ადგილი კი და მეორე გვაკმაყოფილებს. მოუსვი, მოუსვი! კალიაში, კალიაში! ამოე გაიცინე! მეკრე რა. დაასრულეს მოკლედ ჯომარდობა და მოვედით ბანაკში. ისწორდება დამიჯერე ძმა. აუ არა ვერ შევჭამ, დიდი მადლობა. გასინჯე ჯერ და მერე. ვერა. ეს კიდე ჭამს შეხედე. ბავშვია ჯერ შეჭამს, აბა რას იზამს? კაერთოდ მე სულ ჭამასაც შევეჭვია და ჭამ და სვავ. ჩამოვედით. კაი, როგორი იყო? ძალიან მაგარი. მოდი რა, მაისის ბოლოსაც როგორ თქვა? მაშინ უფრო ჩქარია და უფრო დიდია. მაისის ბოლოს გადავახვიოთ? მართლა ჩამოვიდეთ. გადავახვიოთ. რა საჭკაობდი თქვი რა. ეს მაგრა საჭკაობდა, საერთოდ ბეჟო, აი არ გწვენია? მე ვსაჭკაობდი, ხო? და შენ რო გვამძიმებდი? როცა გინდოდა რანაირადაც გინდა, რა ტემპშიც გინდოდა. შენ რო გვამძიმებდი? და ბეჟო მეუბნება, რომ ვამძიმებდი. აი, ნანკა სადაც იჯდა, საით მხარესაც იჯდა, სულ იქით მხარეს ვიჭედებოდით. აი ესე გვამძიმებდა. იმიტომ რომ ბეჟო იმეჯდა წინ. აი ესე გვამძიმებდა. მშვიდობით ჩამოხვედი? დაღლიზე მაგრად ასწორებს. კონიაკი მეც ნახე უფრო მაგარია. აბა. შენ გამოგვიხსნე. მიდი. ჩვენ მშვიდობით დაბრუნებას გაუმარჯოს. ყირდა. ყელი კი მეწვის ამდენი კივილი, ხო? შენ რა მე ვკიოდი. რა მხარეს წკიოდი გესმოდა? არა. არა ხო? ბეჟო წკიოდა. შიშისგან. გადამდებია გესმის? გადამდებია. ნანკა რო კიოდა მერე მეც ვყვებოდი რა. წყლის ოფროუდზეც ვიყავით ბეჟო. ჰა? წყლის ოფროუდზეც კი, წყლის ოფროუდზეც ვიყავით. მაგარი ტრეკი იყო თქვენს, ხო? ბიჭო, ცოტა ის ლაითი იყო. ლაითი. ამას უყურე, ამას უყურე. ძიმე მაისში მომზადდა. არა მე არ მკადრულობ პროსტა ეგეთ ლაით ტრეკებზე სიარულს. ცივა. ანუ ვიცი. ეს შენ დალიე? დადეშქერი. არ გვჯერა, აბა კიდე დალიე. აღარ დავლევ, არა, დანიშნულების ადგილამდე სანამ არ მივალ. აა, იქ დალევ. მალოცებ რა. იქ დალევ მერე კიდე? ამ სპორტსმენ გოგოს ამდენი პროფესიით, აი მალოცებ. სპორტსმენკა, კამსამოლკა. ხო. არასრულწლოვანი როა მან დარჩა რა. არა, არ ვიტყვი. რა, ვინ არის არასრულწლოვანი? არ ვიტყვი. რა საჭიკჭიკდი შენ მაქედან ვერ გავიგე რომ ზიხარზე. მამალივიჩ ქანდარაზე შემოჯდა და ყივის ნახე ხო? რო შტურმანი ვარ. არა, ამაზე უნდა დავიწყო. არა მე შურს ვერ ავდივარ მაგამდე შენ შე. შენო? კი, კიჟო, რამდენი წელი გაქვს დაბადების დღეზე რო იყავ, ის მაინც მაშ 50 არ გექნება და მოჭერი გაცელილი ხარ. გაცელილი ვარ. რო გავიკეთე რამის რაღაცას დავაჯახე და ძალიან დიდი მინუსია. დაუძახე, უნდა წავიდე. მთავარია მიპრანჭება ამას შეხედე, შეხედე. შეხედე. შეხედე, რო კითხოთ ყის გოგოა და იპრანჭება. გულის სიღრმეში პრინცესა ვარ და ხო? ოღონდ ძალიან სიღრმეში. ძალიან სიღრმეში. და ეგ სიღრმე ეხლა მოვიდა? ხო, ნუ ეტაპ-ეტაპ. აა ბავშვსაც უნდა. ბავშვი ბავშვი. რატო ხარ ჩაცეცქული? არა. აუ მაგარი. იცი რა გიმარჯვებთ, კარგად იყავით. მადლობა თქვენ რომ თქვენი აი ესეთი ქალური ბედნიერების ნაწილი გახადეთ აი ეს დღევანდელი შეკრებაც, დაგვიანებაც, გზაც. დაგვიანება ჩააქსოვა. ხო, არა, არა ბიჭო და მაგას ვაპატიებ ეხლა. ხო და ყველაფერი ეს და მაინც ჩვენ გვერდზე რო ხართ. მოიკაზმე? მადლობა ამისთვის და დიახ. კიდევ ბევრი მანძილი. მზად ვარ სამეჯლისოდ. სამეჯლისოდ თუ საოფროუდოდ? მეჯლისი დავარქვი ტყეში. მაგას ეხლა. აბა რა, მეჯლისი ტყეში. თქვენ ხართ გამოკაზმული ძალიან ბატონო ჩემო, თქვენ გაცვიათ კლასიკური შარვალი. რაში რა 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 უნდა გითხრა, ორ ანგელოზს შორის ვდგევარ და რა უნდა გითხრა? აი და საბურავები არ გამოგვაწევინო აქეთ იქ. რა საბურავები გოგო? ის დამავიწყდა. შესვლა დაიწყე, არა, ვერ. აუ. შენ ხარ ყველაზე მაგარი შტურმანი, ხო იცი ახლა? ხო და დღეს გიშტურმანებ ძმაო. ერთი ყველასათვის, ყველა ერთისათვის წავედით. წავედით ხო. აი ეხა იმაზე ასვლა არ გინდა გოგო? იმაზე ასვლა რანაირი სიტყვა თქმა, წესი ერთ ვილაპარაკე. არც შენსაც არა? ვიძვრებით არაფერი არ დაულევია. ოფროუდ მარშრუტისკენ. აუ აი ეხა ბაბუ, მთავარი შტურმანი. და წავალთ. თვა რო გეძახის მუზა. თვა რომ მოვიდეს ორი წუთი საქმე მაქვს ხო უნდა გავ მაგარი რომ ეზარება ჩასვლა და მერე ამოსვლა. იცი არა შენ გოთვერა. არ არის ახ რამდენი გიგია. აბა? ჩემი ხმა გესმის? აქ სამი გოგოა საჭესთან. კი, ნა, კი. მეკაიფები. არ გიკაიფები. აგე მიგიყენებ კიდე ძმაო, აჰა, უყურე. აი. აჰა. აგე? 20-ზე ვარ. აგე? ეს მეორე. აი მესამე. მე ბიჭო აგე? ცოტა ხარ. საავო ძმაო, თქვენ თუ იგრავებით და წავიდეთ. მე მეგონა ჩვენ ვიყავით გიჟები რა, არა ძმაო. ჩემზე აღარა თქვა გიჟი. ძალიან გული მწყდება, ჩემო გურამ, ძალიან გული მწყდება, რომ გამოსწორდება იმედია. არა მაგას რა გამოასწორებს, უბრალოდ ამდენი შრომა, ჯაფა, თეთრად გათენებული ღამეები, ამან ყველაფერმა ფუჭად ჩაიარა. გამოდი, შენ არ გამოდი მაქედან, გამოდი. გაუძახა და მოდი, იდი ჭუ, რამდენჯერ უნდა გითხრა, ე? ბავშვი. აი, ახსენე თუ არა მოვიდა. აი რაც ხალხი შენ რაც ის გაღმა გაგინებენ, ღმერთმა არ ვოტაკდეს. წავედით! თუ ვინმე წინააღმდეგი არ ხართ, წავედით. Let's go, let's go ვაშა. ჩამკეტი ვინ არის? ყველამ გადმოუხვიეთ? კი, დაჟე ჩემო ბავშვობამ. კი, ბოლო მე ვარ. ვერ უნდა გაათუმეთ რა ცოტა ხანი რა, ეს ვეწყებ ინსულებს რა. გააჩერეთ დედამიწა, ჩავდივარ. რა დალიე შენ ჩემ ამისთანა რა იყო, ცეცხლი დალიე, მაღლი დალიე. თქვენ სცდებით მეგობარო. მამაცი ოფროუდერები. მამაცი ოფროუდერები, წავედით, წავედით. დარჩებიან ისე მშივრები, მე ვატყობ ამას. წავე. აგერ იქ სვეტის. მიდი, ბოლომდე მიდი, ბოლომდე. აუ, ამხელა კოლონა ვარ, წავედით, ვერ დაგვერხა. როგორა ხართ აბა? დავატყომ კარგად. საკაიფო. აბა როგორ გადმოხვდეთ? ჩემი ისტორიული კადრი გადაიღე. აბა რა თქმა უნდა, აბა. ჩემი პირველი მდინარეში გავლა. მეგობრებო, მე მგონი უნდა დავაყენოთ სტოკები. წუდი გზა. დაიწყო გათბობა, მგონი არ გა. ბავშვებო, კარგად დაჯექით ეხლა და ცოტა ილაპარაკეთ. ეგრეა საჭირო, ამ გზაზე ესე უნდა გააკეთო. ხედავ, ხალხიც გაჩუმდა. შენ ვრანგლერის შესაძლებლობები შეეჭვიგებანება? აი მოვედით ეხლა იმ ადგილზე, სადაც უკვე მდინარეზე უნდა დავიწყოთ ასვლა. მდინარეზე უნდა ვიაროთ აცი. გზა აღარ არის იქ. ესე უნდა ავყვეთ? ხო. ხო და ივლით ეხლა ვერ ივლით. გეკითხება, ეს გზა იყო? ა? ეს გზა იყო და აღარ არისო? ეს ასფალტია. ავტობანია მთარო. ხო, ბანზე ვიყავით. მე მგონი უნდა გააჩერო. რატო? სტოპი იმიტომ არა. რომ მდინარეზე მივდივართ ეხლა. სტოპი არა აქ დედაჩემ, წინ მიდის. ა? გადნი არა. რა ხდება ბენზომაზე? უნდა გააჩერო. სად გავაჩერო? გვერდზე მიაყენებ? კი. მინდა რომ დაიძლება მივაყენებ რა. რა მოხდა, რისთვის მოყვენა? რა მომიბრუნდა არა. მოვედი ხომითა დიდითა ჩემითა. რამდენს გადაიხდი ვერულა რა ფაქტები გავანადგურო. თქვი. ეს იცი რა არის? ჰა, მაინდა გაიხადოს ეხა მაგარ ხეში. გადი შედავიდე. არ გეხვეწები, არ ქნა ეგ. არა, აღარ ამოხდა, გადამიღეთო ეხა ნახეთ როგორ ავიდეო ვრანგლერში და ქვა მიიდგა და გადავუყიდავდი, ჩამოეკონციელა ბრელოკი. ეხა რო ვერ ავიდეს ხო არა? გადაუტრიალდა ის ტელეფონი აღარ ეხლა მოვიდა და განადგურეთ ეგ კადრებიო. ეგ არ ქნა. ეგ არ ქნა. თვარო, მათხოვ ერთ წუთში შენი ტელეფონი. არა და არ ქნა გოგო. ხვალ დაგიბრუნებ. გადმოგიგზავნი რა. ხვალ დაგიბრუნებ. 9, კაია. რად გინდათ რომ უშვებთ? მე რა ვიცი რას მიშვებ, მეც ნელა მიშვებ. აუ, მაგრამ ეზარებათ. 33-ებია, წამოვალთ რა. რით, კაცო? ამ თეთრი? აი რა. არა? ცუდ? არ ვიცი ის წინ რა იქნება, ხო და შეიძლება დაამტვრიო და დააფუჭო. რა ძალაა? так, ეხლა ჩააგდე პირველში. ხო? პირველი წვევი. იმაზე უნდა გადავიდე. მე დაბალი გაზით მიდი, გაზი არ გაგიქცეს. თორე უცებ შეიძლება დავჯდეთ კრიშაზე. თავიდან წავალ, კაი, ზადნით. მოიცე უკანა ბლოკი ჩავთოთ. მიეცი. ვაცი. ბიჩვეძე თქვა გიჟები არ ხო არ წავიდა შეუბერი, აღარ გაჩერდა. რა მაგარი ხარ ე? მარტო? არა. წინ ქვა აქვს, მარჯვნიდან მოუვარე. არა, აქ ჩემი თმენა. რა ლამაზი საფეხურებია გაკეთებული. ხო. ამ ქვას უნდა გადავუარო დიდი კი, იარე პირდაპირ ჩვენ უნდა. ხო, გვაქვს ჩართული. მე ჯერ ხო ცუდს არაფერს არ უშვები ხო შენ მანქანას? არა. ძალიან გახარებული ხარ. ნელა, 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 მარჯვნივ, მარჯვნივ, მარჯვნივ. მიდი. საიდან უნდა გადავიდეთ ახლა? ესე შეძვერი და მერე ისე უნდა გავძვერო. იქ. ხო. რულს ვაფშე ნახე. ავიდე? ვერ ავიდე. უკან წავალ. ხო და ვიცი უკვე. წადი უკან. შეხედე, შეხედე. წადი უკან. არა, რული არა, რული გაასწორო. ხედავ რაზე ელაპარაკი? ხო. ეხლა უნდა შენ შეხვიდე. ესე უნდა შევიდე. აი ესე უნდა შეხვიდე, ხო. აიღე მარჯვნივ. არ გააჩერე. არც დიდი გაზი არ მიცე. მიეცი, მიეცი. ნელა, მარჯვნივ აიღე, მარჯვნივ, მარჯვნივ, მარჯვნივ. გადაუარო ამ. არა, მარჯვნივ აიღე. შუაში უნდა არა, არა, აქეთ უნდა გახვიდე. მარჯვნივ. მარჯვნივ. ესე? კი, ხო, ეგრე. იმ მაგ ქვა შუაში მოვიქცევთ, მიდი. კიდე ეგრე იარე, მარჯვნივ, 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 მარჯვნივ. ბეჯო და აქ არ არის საფეხურო. ხო, აი ამით მივდივართ. მიდი, შენ წადი როგორც გინდა შენი ტრაექტორია. არა, ეხა საით, ესე ხო, ეგრე, ხო, სწორად მიდიხარ. მოიცა ერთი ვკითხო რა. ბაბუ, ეხა წყალსა უყვე იმენა თუ მარცხნიდან ავიდე? არ მოყვებიან ისინი და შენ მანქანას აფუჭებ. რას ლაპარაკობ? ხედავ რანაირები არიან. ვერ რისკავენ. და შენ დამწყებ ოფროუდერს გეძახიან და ჩვენო მაგარი ოფროუდერები ვართო რო კითხო იქ უკან. მაგრამ მადლობა რომ ამაზე გადმომსვე. იქ უკვე დავტოვებდი მანქანას. პირველივე დაბრკოლებას. მოდი, მოდი, მოდი. ნინო, მარტო უკანა ბლოკი ჩართო. იქ დაიღე, იქ მარჯვნივ აიღე. აუ იმენა ოქრო ხარ, როგორც გითხარი ისე გადმოხვედი რა, ჯიგარი. კარგად მინდა რა, არ მოვუხდეთ, ეხლა ეგრევე წადი, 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 ეგრევე როგორც მიდიხარ, მიდი, მიდი, მიდი. მიდი, მიდი. რაღაც წევრსკენ აიღე. წევრსკენ იქ. წინ ლაკეტ აიღე ნუ. დაიცა მიზად მოიცა. ცოტა. ან მოდი, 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 კაია, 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 მოდი, მოდი, სულ არაფერია, მოდი. კარგია. კარგი ხარ, მოდი მოხვევი, მოდი, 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 მოდი. უკან! ცუდი დარტყმა იყო. არა, არა, ცუდი ტრაექტორიით მოდიხარ. გურო აქედან ამოიყვანე. და სად იმოვეთ? ზემოთ შკებო, საით? საყაზე. ესეთი ეკიპაჟი ახსავს ვინმეს? არა. სადმე? სულ გოგოები ხართ რულთან, საჭესთან. ხო იყო კაი. ხო კარგად გადმოვიარეთ. ძალიან. იქით აიღე, იქით. მიდი, მიაწექი ახლა. და იქით გქონდეს აღებული, მიდი, მიდი. არა, არა მოზადი. ესადე რომ იმ მხარეს ახვიდე რა. იქით და წამოდი. აი ეგრე წამოდი. მოდი, მოდი, კარგად მოდიხარ, დავა. წაღორს, მიდი, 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 არ გააჩერო, არ გააჩერო. არ გააჩერო, არ გააჩერო, მიდი. ოქრო ხარ. ბაბუ ვისთან ზის, ბაბუ? მოდი, მოდი. ახლა აიღე აქეთ, აქეთ, აქეთ ლევანი. აი ეგრე, კარგი ხარ, მოდი. ოდნავ მიდი უკან და წამოდი წინ ისე. კაი, დავაი, მოდი. ცოტა მოდი, მოდი და გაასწორო. იქით აიღე. აი, იქით აიღე, იქით აიღე, იქით აიღე, მიდი მიაწექი, არ გააჩერო. საღოლ, საღოლ, დავაი, დავაი. კარგი ბიჭო. გვერდზე დაუდექი. რამას გესმის ჩემი? მოხვეულზე ნუ აბუქსავ. დათო! რა არ მინდა, თან სულ წინ პირველები ვართ. ეხლა წინ ხო უნდა გავუძღო და მაგას ხნეობა უნდა. აი და. თქვი რამე. ხნეობას გაუმარჯოს. ჩემ მასწავლებელს გაუმარჯოს, მართლა ძალიან მაგრა გაფასებთ და ძალიან მალე შემაყვარეთ ბატონო მასწავლებელო თავი. შენ გაგიმარჯოს. ძალიან. და გაუმარჯოს ჩვენ თავგადასავლებს. მაგათ გარეშე ძალიან უსაწყენია ცხოვრება. ნამდვილად, ნამდვილად. დამიტოვე ცოტა. შენ გაგიმარჯოს ჩემო მოწაფე? მოსწავლე თუ მოწაფე? მოწაფე ვარ. მოწაფე. ესე რა ქვია, შედეგიანი მოწაფე ხარ რა. კაი მასწავლებლისგან ეგრე ხდება ყოველთვის. გუბკასავით ისრუტავ. ხო, გუბკასავით ისრუტავ, ხო. წავედით. სად? აქ ჯდები. ჰა? წავედით? ხო. მეთქი წახვედი. დაახლოებით 50 მეტრში კიდეა ჩანს რა გზა რო არის, მაგრამ იმ გზას არ დავალ. იმიტომ რომ იქ 500 მეტრის მერე აბრილი არის, მოჭკიდავ, წაიღო წინავე. იარე და მერე დაახლოებით ერთი 700 მეტრის მერე მარცხენა მხარეს კიდე ძველი გზა არის. კიდე ქვას იდევს ბიჭო, კიდე ქვას. კიბე არა აქ. კიბე. ნახე მეც უნდა დავჯდე, წამ. შევიდე მაღლა? ხო, უნდა მიყვენ ნანკას, აბა რა უნდა ვაკეთო. ნანკა ხოდი გაქვს წინ. წინ ის არის რა ქვია, ხე არის ჯერ და არ გვაქვს გადაწყვეტილი, უკან გავბრუნდებით თუ არა, იმიტომ რომ ძალიან ცუდი გზაა ჩვენ წინ. აქ მაგარი შეხრამულია, აქ ცუდი სასასვლელია ძმა. ხო და რავი, აი ვინც წყვეტამს უთხარი რომ მალე გადაწყვიტოს რა. აუ, ბეჟო. Извини რა ბრატ. უკანა ბლოკი ხო გაქვს? ხო რემენი არ დაგავიწყდეს? უკანა ბლოკი ჩართული. არ ვიცი, რავი, ნახავ იქ რა. რულს მოკიდე ხელი, აქ უცებ წაგართმევს, ბევრი ქვა გვია. ეხლა უნდა წახვიდე მარჯვნივ. მარჯვნივ. არა, მარჯვნივ, არა, დააგვიანე, უკან წადი. კაი, ეხლა აიღე რული მარჯვნივ. და ნელი გაზით. მე მგონი სწორად. ხო. ეგრე ჩადი და ეგრე უნდა აუყო ეხლა მდინარეს. ეს ტრუბა უნდა აიწიოს. მაგას აქ აგვიწევენ, ხო. აქ ავიდეთ? აქ ვერ ავალთ. გაზით რა ოქრო ხარ? გინდა? ორი ცალი მომეც დედიკოს მივცეთ, ხო და მოგცეთ. ნახე რა, აი ვინ მოიფიქრა, არც არავინ გაზიტას გარდა რომ თუ გინდა გადარგე. სად გადარგო, არ იცოდი მაინც მერვეზე რო ვცხოვრობ. მადლობა. აა, რამე არ აზის ამაზეც. არა რა. კიდე ეს ქვა რომ ამომიტრიალოთ არ შეიძლება. არა, არ გინდა, არა, მოდი. რული გაასწორე, გაასწორე, გაზი მიეცი. კაი, კაი, გაჩერდი უკან. კარგა აქ ანუ, თორე ამოვყირავდებით. აუ, შეხება მიტრიალებს. კაი. მარცხნივ, მარცხნივ. კიდე უკან. ავალ. აი ესე უნდა ახვიდე სწორად. რული გაასწორე, აი ეგრე. იქ. დიდი გაზი არ მიცე, მაგრამ თანაბარი. იქიდან უნდა ამოვალ. არა, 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 გააჩერე, გააჩერე, ამოვყირავ. გააჩერე, იქით ცხვირს თუ ჩაგიგდებს, ეგრევე ჩავარდნები. მიდი, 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 გაზი მიდი, მიდი, მიდი. გაასწორე, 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 გაასწორე. იარე. ჩვენ სულ დაგველოდებით გაინგრება ეს ხალხი რომელიც დარჩა გადავინაცვლეთ მე. აი იმ ქვას უნდა გაუძვრე. რა ვიცი, იქნება დაგველოდებით. აა, პრინციპში პირდაპირ გადაიარე რა. ესე მინდა რა წავიდე. ხო, მიდი. პირდაპირ წადი. მიდი, მიეცი, მიეცი, მიეცი. მიეცი. როგორც წამოვედი, წამოდით ეგრე. მიდი. მაპაკია, კაი. მიდი. ტოტები მაპაკია. ტოტები მაპაკია. აქ რა ჭირდება? რა ტოტები, რის ტოტები? წავედით. ვეჟო. აი ეს არის ოფროუდი. ტოტი გაქვს. აქ უნდა დავდრუჟბოთ. მიდი ახლოს. კაი. ელექტრო ხერხი გვინდა, მეგობრებო. ძალიან მაგარი ხარ. მართლა მოგწონა? კი. გიამაყება? კი. მთავარი ეგ არის. მართლა. ნახეთ სადა მოვიდარე, აბა. შემდგომად რაცა შინა მიიღოს ისა რა უნდა? რა უნდა? ან კონიაკი ან ვისკი ვინ მოსულ გაქვთ მანქანაში? მოწყალებაზე ვართო უბრალოდ. მე მეგონა მიტინგზე. ამხელა ლოდებზე მე როგორ უნდა მევლო? კი. რა არის ეს უნდა გეტოვებინა? გაიხა. არი ვარ და შენმა სიგარამ. სულ მომიწია. გაძლევს და მერე გეჩხუბება. ბიჭო დაღრუმდით, ჰა? ალკოჰოლი ვისა გაქვთ მანქანაში? სულ დავტოვეთ, სულ ყველამ იქ, კაცი ვარ. განადეს. ჰე, ვაგრძელებთ? ნუ მიყურებ ეგრე, შენ შეგეშლა და არც ცადე. ხარ მოწოდების სიმაღლეზე. კი. ესე რო ვხდი რა, ისე რომ არ გადააყენა, მე მგონი ამის ჩასვლა. პირდაპირ არ ჩასვიდე. პირიკით მოხვდი და პირდაპირ რატო არ ჩავიდეთ? ძალიან ისე არის. ძალიან ღრმა არის? ესეთი სპუსკია. არ ჩადიხარ ეგრე კედელია რა შესასვლელი რა. წავედით. წავედით. წინ დახვდებით. წინ დახვდებით. წავედით. წავედით. ერთი აი ამ კარებმა გამაგდა რა. ტელეფონი. ტელეფონს დააჯექ. ეხა ხო იქით უნდა წავიდე. ხო, ჯერ მარჯვნიდან გადადი. ეხლა მარცხნივ, აი იქით დადი, ყვავილებისკენ. ყვავილები ხო გიყვარს? კი, ძალიან. ნელა, ნელა გაზი აკონტროლე. არ დავკრიშოთ. აი ეგრე უნდა გახვიდე რა. ყვავილებთან ახლო მიდი. ყვავილებთან ახლო მიდი, ხო. ყვავილები რომ მიყვარს მომკლა, ხო? არა, რატო უნდა მომკლათ? ეხლა აიღე მარჯვნივ, აიღე მარჯვნივ. არ დამიკაწრო. აი ამ დროს მაგაზე რო ღელავ კიდე. ხვდები რაზეა ლაპარაკი, ბეჟო? აი ამ ქვაზე. აქედან ჩადი ზემოთ. ხო, მიდი, მიდი. რას მეუბნები? მიდი, ვნახოთ რა არის. ხო იცი რომ ეს ქვა არის გადმოსაგდები პროსტა. აი, ჯერ აქ გავდგეთ, კაი? კაი, გაჩერდი აქ და დექი. აი ეგრევე წადი ახლა პირდაპირ. რული მაქვს სწორად. ხო. კი, მიდი. სწორად მივდივარ? კი. რულს არაფერს არ ვუშვები ნამდვილად? ცოტა ოდნავ მარჯვნივ აიღე. აქეთ ჩემსკენ. მიდი. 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 გაასწორე, გაასწორე, მიდი. მიდი. ეხა? მარცხნივ აიღე. მარცხნივ აიღე ბოლომდე. რულს უნდა მოკიდო ხელი ორივე. ხელი რო შენ მოკიდე. ეგ ამიიღე? გადაეკიდე. კარგი, კარგი, კარგი. აი, გარნახის გარეშე აკეთებ უკვე ყველაფერს. კაი, ამაზე და იმაზე. აქეთ, აქეთ, კიდე ბოლომდე აქ ხო, კაია, მიდი. მიდი, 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 მიდი. მიდი. მიდი რომ გადასწორდი. არა. არა, არა. უკან, უკან. გრძნო, ხედავ. იმენა მგრძნო. კი. მოდი კიდე, კიდე. ეხლა აიღე აქეთ. წყლით ავიდეთ? წყლით ავიდეთ? ხო, ხო, წყლით, რავი, ეგრე ჯობია მე მგონი. არა, გვერდიდან ჯობია. აი ეგრე მიდი, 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 მიდი. კარგია? ცოტა უკან. დატკინე რამე? მანქანაზე გიკითხე. მაქსიმალურად მარჯვნივ. რა ხდება ჯერ ვიცი რა. წინა ბლოკის ჩართვა. მაშინია. მეორე. გაიწუწე? შენი შენ როგორ შემიდი ეგრე უკეთესია, ხო? იმენა ვბუქსობთ. კი არ ბუქსობ, იწუწები. მიდი ეგრე. მიდი, მიდი პირდაპირ. ბოდიში ეს გზა 40-ზე ცუდად რეაგირებს ეს მანქანა. უკან ჩამოვიდე? აბა წირა აზრია, თითის გაჭედილი ან მდინარით უნდა აღვიდე. მიდი, მიდი, ან წადი. წავიდე, დაიცადე და მერე არ. წადი, წადი, ახლოს. მიდიო ეს ამბობს. აი მე მესამე გამოსაწველი აღარ წავედი. მე მგონი ვიჭედებით. აა. მიდი წი. და ისე ქენი რომ აი ეგ არის დიდი ქვა და ბურთი ეკითხება მაგ ქვაზე. უკანა საბურავი, ანუ ტრაკი მიუგდე იქ. იცი ესე იგი რა უნდა გააკეთო. ეგრე აიღე. მოდი ეგრე. მოდი. არა, აბა გაწვა. აი ეგრე მოდი, მოდი, ეგრე. აუ. მიეც გაასწორე ახლა. გაასწორე, გაასწორე. გაასწორე და მიდი, მიეც. ნუ გააჩერე. კაი, გავიწუწე უკან, ცოტა უკან. კაი. ვაწვალებთ ძალიან. უკან. აი ამ ქვაზე უნდა ახვიდე საბურავი, სხვა გზა არა. რომელი საბურავი? ისინი ატრიალებენ? ხალხო, დაბლა ვეშვებით თუ რას შვებით? კი, აზრი არ არის. ხო, მისმენ. მანკა იძახის რომ წავიდეთ ზევითო. არა. რატომ მოატრიალე მანკა? გზა არ არის ეხლა ამირანს ვერ ჩამოვხსნი იქიდან რაღაც წავიდა. იქ ამირანი არის. ვაფშე გზა არ არის. რა იცი მე. რა ვქნა? ავიდეთ კიდე. როგორც იტყვი. გავწევ მანქანას გაგატარეთ, პრობლემა არ არის. ესე უნდა ავიდე მარჯვნიდან? როგორ გირჩივე ხარ საერთოდ? წინა ბლოკი რატო არა გაქვს ჩართული? არ ვრთავ. არ უნდა? არ ვრთავ. აა, ნაპრ იცი? რა პრინციპ არა, საშიშია. რატო არ აქვს თავზე წინა ბლოკი? არ ჭირდება. რა საჭიროა? როგორ არ ჭირდება, ჭირდება. მაგრამ ძალიან საშიშია წინა ბლოკით სიარული. გაზი ოდნავ რაღაცა ცხვირი მიაქვს მოაქვს. ვინმე ნახოს მართლაც ეგ. ჯომარდობაზე ვართ იგივე, ოღონდ ვრანგლერით. ხო. ნავის მაგივრად. ეს მირჩევნია. ხო არა? იმიტომ რომ იქ შენ არ იცი სინქრონში იმის ნიჩბის წრე არის. მე ხო? პირველი ვინ იჯდა? შენ. მეორე ვინ იჯდა? მე. და სინქრონი ვინ უნდა დაიცვას, პირველმა თუ მეორემ? შენ. მე როგორ? უნდა დაიცვა გვერდზე მყოფის. გვერდზე მყოფის? ყველა ვიცავდით შენ გარდა. და შენ ითხოვდი სულ დასვენებას. ნახე. შეხედე მაბრალებს. კაი, ვიცით ისედაც რომ მე ვამძიმებდი. ხო აღიარე, რომ შენს გამო ვიჭედებოდით ქვებზე. შენ გამო იჭედებოდით, იმიტომ რომ წონა მაქვს. წონის გამო, კი ბატონო. რა ვქნა? მიდი უკან. ესე? ხო. წინ დიდ ქვაზე ხარო. წინ რა შუაში? მერე უკან არ მიდივარ? აქ ავიდეთ? აქ ავიდეთ? ეხა შენ თუ აქ ახვალ. ბლოკი ჩართე? წინა ბლოკი ისევ იგივეს დააწექი. მიდი ეხა. ესე ავ. ხო, რულს სწორად გეჭიროს და რო აყოფ მერე მოუხვიე. ცხვირს რო აყოფ. რული კარგად გეჭიროს, არ გაგექცეს, მიეცი გაზი. კაი, უკან ისევ გაასწორე ეხა რული და ოდნავ აგრესიულად დაძალე. კაი. როგორი რულით? აი ეგრე, სწორად, სწორად. მიეცი გაზი? მიეცი. კაი, აღუშ გაზ. საღოლ. აი ეგ არის ვრანგლერის სიარული. ე, როგორი იყო? უკან არ წამოხვიდე ერთი წამი. არა, უკან, წინ მივდივართ. წავიდა წინ. წინა ბლოკი გავთიშოთ. ის მინდა. რა წინა ბლოკი რომელია? ქვედა არის თუ ზედა? ნახე რა. გვერდითა. შეხედე თან. ეს კობა იყო. დაუქნა მანქანა მომისპო. აუ შეხედე რა, ნერვიულობ მერე და შენ ხუმრობ თურმე. აი, ეხა ვაიმე ეს როგორ მაღიზიანებს თურმე მართალი გიყავი. ტყეში უნდა გეკეთოს აუცილებელი. აი, ამას მე შევძლებ რომ გადავ. ეხა მე არაფერს არ კარნახობ, შენ თვითონ გადაიარე. არა, მე მიყვარს როდესაც შენ მე რაღაცებს მეუბნები. ხო, მაგრამ ეხა აქ შენ თვითონ განსაზღვრე რა. კაი, მე ვთვლი რომ აქეთა მხარეც და აქეთაც უნდა ვიყო. მიდი. ანუ აქაც ვიყო და აქაც ვიყო. კი. აქ ერთი. კარგია. იმენა. ამას ჩვენზე ბევრად კაი ეკრანია. მონიტორი? ხო. შენ მონიტორებზე გაპოდებს, ხო? მე მონიტორის ხამი ვარ. აღო თქვენ რა. ნახვა არ ველოდი. შეუძლებელი მეგონა რო შეხედა. როგორი პილოტი მყავს ხედავ? ის სვეტში შეუძლებელი იყო რა. არა, უნდა იმისიც კარგად ამოვიდა რა. ჩვენ დატკეპილილი და ეხლა ყველა კარგად გადმოვიდა. ხო, მაგრამ ეგ აუცილებლად უნდა იყოს. სხვათა შორის ვიდეოში არ ჩანს რამ. სირთულეები არ ჩანს კი. აქ თუ არ ნახეთ პირადად. ეგრეა, და ვიდეოში მაგრა ჭამს კამერა. არა, ეხლა ვუყურებდი, ანუ იმე გამოშტერდი და მე კამერაში ვუყურებ და ვაფშე არაფერი არ არის. კი ბატონო. 30%-ია აღქმა კამერით. მაგრამ ვინც ოფროუდი იცის ხო ის ხვდება, კი. ეს ნამდვილად მაგარი რამე იყო ეხლა. ყოჩაღ შენ, ხედავ რამდენიმე ეს იმსახურე? და ყოჩაღ მანქანას არ მანქანა არ ვიცი, ტერმინატორია. ერთ ადგილას ვიდეოში ერთღვება მძღოლთა მეორე ესია. მეთქი, ანუ რო და მე შეჩვეულებრივ. მეგონა რომ მე ზადნი მეც და პოლნი გაზი საყვარელო. აი მარტო როგორც იცი. აი ესე რო ხარ? ნანკა საღო, მართლა გულს რო დაველოდი. მე მეგონა რომ ნანკა მაინც დამწყები იყო რა, ეს დამწყები არ არის. მე ამ გოგოს რაც უფრო ახლოს ვიცნობ, მით უფრო მაკვირვებს, ოღონდ კი, ეს ყველა ბევრ რა ჟანრშიც არ შევიდა, ეხლა YouTube-ზე შევიჭერით ხელა, მაგაშიც მაგრები ვარ. მოეჭიდეთ. გარეთ უფრო სოლოს. კაი მასალა გვაქვს. კაი ვიდეოც ხვება, კაი. რას არ ქმევ? შაბათობას. ეგრე ერქმევა შენ გადაცემას? შაბათობა? ხო. და პირველი შაბათობა? თქვენთან ერთად მესამე და ისე პირველი შაბათობის გადაღებაა და პირველი შაბათობა, როდესაც ძალიან შემაქე. ამიტომ ხო, პირველი შაბათობა. არა, ესეთ რთულობზე არ ყოფილხარ და. ხო. საცობია? ნადირობ ძმა? კი. ორი ტახი დავაგრე. რაც ერთ ძმა ხარ. ირემი შემეცოდა. აი გაგვიყუნტე. ცოცხალი შტურმანი ადგილზეა. მიდი ჩადი შენც ეგრე. მადლობა დათო. მადლობა დავით. ხვალ ამოვალ წამოგიყვანთ ძმა. ეს არის ისეთი დღე, რომ საჭესთან ზის სამი მანდილოსანი. ზოგადად ოფროუდში სამი გოგო მაგარია. მაგარია, ხო, მეტიც უკეთესი, მაგრამ აი ხა აი ოფროუდში რო სამი გოგო ყოფილიყო ერთდროულად საჭესთან, არ მახსოვს. მარჯვნივ ცოტა ფრთხილად ნანკა. გზას კი არ უყურებს, მე მიყურებს. ნანკა აქეთ იმენა. გავთეთრდი და. სანდრო ჩაკეტე, მაინც ესე არ იხედები. მენდობი. როგორ არ გენდობი, მაგრამ მარჯვნივ არის ისე, მე ჩასავარდი და განწირული ნათქვამი. მარჯვნივ არის ჩასავარდი და იქ უფრო იმას უფრო ვენდობი. არა, ეგ არის ცუდი. აქ. ეხა უკვე დროა რომ შენ თვითონ აარჩიო ტრაექტორია ანუ ხო ხოლმე. იცი რომ აი ეხა მე ვარჩევ. იარეში, ხო, და თუ რაღაც იქნება გეტყვი. თუ რაღაც ნიტო იქნება გეტყვი რა. კარგია. საღო ნანკა. ძალიან ტრაკზე ხო ვაჯდები როგორც ყოველთვის. რო დაბუქსავდეს და ქვა გამოისროლოს შარია. ესო პირობას ვდებო რომ კაროჩე ტრაკზე არ მივაჯდებიო არავის. დაარღვია. ძალიან დიდი ქვა. იცის. ჩახტი სანდრო, ჩემს გემში ვალია ძმა. წავიდეთ სადმე რა. სად? სადმე მთაზე. წავედით? დიახ. ესე იგი გასაღებს აღარ გართმევ დღეს. არა, გათხოვე. კაი. დაგიკაწრეს მანქანა. ნახე სად მიყავ. ხო და მაგას ვაყიდინებ. ხო, ვინმე შინაურს უნდა მიყიდო. სამსახური სახლი თქო. ექიმის მანქანაა. სამსახურის სახელი. იდეალურია. ეს ხმა ვიკიდეთ ახლა. რა? ეს თითქოს რო სუნთქავს. მანქანა? რას სუნთქავს აბა? ამა? ხო. არ ვიცი. წკეპლასავით ხმარობ რა ვრანგლერს რა. თქვი რომ ზოგი ადამიანი არსებობს, ვინც არის, ვისთვისაც არის ვრანგლერი შექმნილი და მათ შორის მე და შენ ნამდვილად ვართ. კი ბატონო. ეს გზა გამოვიარე? მეტი გზა იყო რო? არა, წესით. ეგეთი რამე თუ გაგიგიათ. ტრასაზე უფრო რთულად სატარებელიაო ეს მანქანა, ვიდრე ტყეშიო. მართლა. აი ხა რომ მომინდეს რომ გვერდზე გადავუხვიო, ვერ გადავუხვევ, ტორმოზი არა აქვს მანქანას. ანუ უნდა სამი წუთით ადრე ვიცოდე რას ვაპირებ. თორე ვერ ანელებ. კი. მართლა გეუბნებით. ეგრეა. რთულიაო და ცალი ხელით დაყავს, ნახე. სიგარეტს ეწევა, ყავას მოიდუმებს ეხლა. და ცალი ხელით დაყავს და რთულიაო, წარმოგიდგენია? ვამუღამებ ტარებას იმისთვის, რომ შენ დალიო, იქე-იქო და მე სახლამდე მიგიყვანო საღ-სალამათი, გაგიგე? ხო, კაია. მაგრამ ორი ხელი უნდა მოკიდო. და არ დავკაწრო. და არ დაკაწრო. და ნელა ატარე, ნუ დამიტანჯე მანქანა, ნუ მიტანჯო მანქანას. მართლა იძახი, ეხლა შენზე გონშიკის, რა ვიცი, არ არსებობს, რა ვუთხარი პროსტო. ვაფშე, აი ბზიკივით დადის ამ მანქანით ტრასაზე. არ არის ეგრე? კაი ბეჟო რა, ვერ გეწეოდით ვერავი. სად დამინახე რომ გონკაობდი? აი რა. რა ვიცი, ტორმოზი არა აქვს, მანევრი არა აქვო და რანაირად უნდა იარო. ტორმოზი რო არა აქვს, მაგიტო გონკაობ ძალიან. არ გონკაობ. მაბრალებს. კაი და სედანზე როგორ გონკაობ? იქ სედანს მეტი მანევრია. ხო, მართლა გეუბნებით, ჭაღარები რო არ მქონდა და ბეჟო რო გავიცანი 12 წელია. მოდი მამუკას დავიჯგეთო. დაგვებერა საბურავები მეთქი რა, რატომ არ წინაღარ მოუკვდი. ნახე, ნახე რას აკეთებს, შეხედე როგორ შედის მოსახვევში. როგორ? და მე მეუბნება გონკაობსო რა. თუ გინდა გურუ აქ სადმე გავჩერდები სადაც. ჩამოვედით. გადავდივართ მეორე სერიაზე. აი ჩემ სვანებს გამომარჯოს, სვანებს გამომარჯოს და ვინ დაცვალე სულ ყველა კარგ სვანს. აი დედას ვიცავა დიდი საფრთხე და მე აღარ და რა არის მე თქვენი ყურება არ შემიძლია მო. ვიღაცა მანქანას ქვას ისე ჩაუარეთ რომ ორჯერ ისე მოვიკუჭყრე რომ მეთქი ეხა არ დავატოვებ მანქანა ევიდრე. მართლა გულით გეკითხები რა კაი სპოულობს. ესე იგი სანამ ამოვედი ორივე კეჭი ხო ორივე თირკმელში ხო დამეძრა და ჩამოვიდა. ეს ორჯერ ხო თავი ავარტყე ზემოთ რა პლასმასები რო არის რაღაცა. მეუბნება როგორია მაღარია მე. კარგია ისე ვისიამოვნე. ეხა რო გიყურე ძალიან მიხარია და გაგიმარჯოს მე მო რა. რაიმე ჯვარი მე შეგვიძლია. მე მგონი თქვენ მოსვლას ჩვენ დახვედრას გავამატებთ. ერთად. აბა გაგიმარჯოთ იხარეთ და იდრე ესე. შემოგევლეთ, კარგი ხალხი ხართ, კარგ საქმეს ემსახურებით. დავით! მოვიდნენ, მოვიდნენ, იმას უყურე, იმას უყურე, იმას. იქ რო დგას. მანქანაზე დიდი ბალახი იყო და გამახსენდა ნასახლარზეო, ხო იცი? ბალახმა იმხელა ამოხვდა იცი, წარმოვიდგინე, არა მანქანაზე მაგრამ 2 მეტრი ბალახი იყო ამას. ხო, ერთმანეთს ვეუბნებით, აუ დღეს თქვენ სად გაიარეთ ეხა აი ეხა დაწყეთ მაშინ რა. ორი პოზიცია ერთი ჩასვლა არის. ჩაყლაპე კვერცხი, შენი ჯერია მერე. ჩამოქროლებ ჩემ საქართველო. მადლე ჩემზე ის რაც აკლია. ხო ვიცი რომ არ დამტოვებენ და ჩამივამე და გამათრევენ მაინც. მეორე დაითხრია მეორე. რატო არ ვივლი, ვივლი ძმაო და ყველაზე უფრო რაც მომწონს ამაში არის რა ნდობა ამ ხალხის. თუ არ დაგტოვებ ძმაო იქა, თუ დასატოვებელი ხარ თვითონაც დაგირჩება იქ. დაჯექი, დაჯექი. მანქანა თუ გაბუჭებული გაქვს, ხო თავისას არ დაძრავს. სანამ ეს არ გაკეთდება ძმაო. ხო და ბრავო! ამ ტარანას ვცემ, ბრავო! ვეღარ გამოცვი უშენო ჩემთვის მაისიც კი ვერ იმაისებს დალაგროვის დღეს მის ნაცვლად აგვუსტს გამოცვი. მინდა გიორგი დაგოცა მარიამ ქართლს ერთად დავშრომლოთ, ვერ ვიცევი ლალე ლალე ივრი და ლალე ჩემ საბადოს ამ სოფლო შენი გენაცვალე ჩემ საბადოს ამ სოფლო შენი გენაცვალე ლალე ლალე ჰეი და ჰეი. იმერა მე თუნდაც უკვე მრავალჯერ გამღერი რო ამ წუთებსაც წინას ლევანი რა ვიცია? წამიყიდე ლევანი. ეს არ ვიცი რა. გენაცვალე ძმაო. სად გააჭირე? გიორგი მიწუდუდო გიორგი. დაჩაგრული კაცი ხევსურეთში ფშავში ვიქეირდეთ, წარმოიდგინე. მერე ჩამოვედით დუშეთიდან რა გადაიბერდა. მეგრული სიმღერა რა. 15 სანტიმეტრი მოვიმატე. 15 სანტიმეტრი. ღმერთმა ბედნიერად გაყოფოს, ღმერთმა მრავალჯერ გვამყოფოს ერთად. მრავალ ადგილას, მრავალ კარგ ადგილას, მრავალი კარგი საღამო გავეტარებინოს, მრავალჯერ გვენადიროს. აბა ის ტრადიციები, აი ჩვენი ახალგაზრდებისთვის გაბედნიერებინოს, ჩემი შვილებისთვის, ჩვენი მეგობრის შვილებისთვის და ყველასთვის, რომ გაიგონ ის რა ტრადიცია, იქ ჭიქაღვინის დალევა, იქ ნანადირევის ის ტრადიციული მოპოვება, ის წესი და რიგი რაც არის რა, გამოხშირვა არ იციან რა, საერთოდ რა არ იციან. ნადირობა თვლიან. ხო, აი ნანკას ზეოვნეოდი რა, ის ბებერი ჯიხვი რომ არ მოკლა მეთქი, ხო? ნახე საფუჭებს მეთქი, არა ნაყოფიერდება და უნდა მოკლა და ვიღაცა უნდა ვასროლინო იმ ჯიხვზე. სხვა რო არ იცი და ეგ. მერე ეს უნდა არსებობდეს გადაცემები უნდა დაჯდეს თქვენაირი ადამიანი. აუ ბაბუს გაუმარჯოს. ეს ჯანმრთელი, ბედნიერი, გახარებული. შენ გაქცევი, შენ გაქცევი. ეს ახალგაზრდულ და ბედნიერად ყოფილიყო. აბა რა. ეხა თქვენ არა ვარ. მე ეს ამალდალი, ეს ამალდალი. მეორე ჯერ. აუ ერთ მაგის კარგი რავი მოვა რა. ვიგატო ეს? ვაიმე, რავი, წავიდაო გურუ. რა პაუზა რომ გააკეთე. აი ესეთი მაგარი პილოტი მყავს თბილისამდე. მე კრუგზე მარცხნივ შედი. ბაბუ ხო ხარ მაგრად? მაგრამ ბაბუ აბა რა, აბა რა. გუშინ გახდი ჩემპიონი ძმაო და გადავუღიათ ფილმი რა და რა ყველაზე სედოიო მოგო გაჯობაო. ვა, თუ არ გადაწევ გადაგივლი თქო უთხარ. რაღაც სედანები რო ეშპილკავებიან. ხო. ხო, მაგაზე. კი არ იცი რომ ტორმოზი არ გვაქვს. რა კაი თქვენა? აი ესე ვიგებდი. ვიცოდი რა ადამიანებიც ვიყავით ნანკასთან, არა, რა ასეთ საქონლებით რო ვიყავით, არა. ვერა ძმა, ვერა შანსი არც ჩანხარ, არა. ადრე სხვა რაღაცებს ატანებდნენ, სხვა რაღაცებს ატანებდნენ ხოლმე, ხო და ჯიპები და ყველაფერი. ისე ასაკის მიხედვით დადექით რა. ჰიპიდან უნდა დავიწყო. ცოტა ქვემოდან უნდა გადავხერო, მაღალი გამოჩნდა. ეგ შენ იცი ეგ ტექნოლოგიები. აბა? ტექნოლოგია? კარგა! დავაი, დავაი, დავაი.